ოხუცი ქალის ისტორია, რომელიც უპატრონოდ არის მიტოვებული. 87 წლის ნინო ქმოსტელი ცხვარი ჭამიაში მარტო ცხოვრობს. უსინათლო მოხუცის ჯანმრთელობის მდგომარეობა რამდენიმე თვის წინ გადატანილი ინსულტის გამო კიდევ უფრო მეტად დამძიმდა. ყოველდღურად რამდენიმე დასახელების მედიკამენტი სჭირდება, თუმცა პენსიითა და 30 ლარიანი დახმარებით მხოლოდ ტკივილ გამაყუჩებელი წამლების ყიდვას ახერხებს. როგორ ხართ? ნინა ქმოსტელი უსინათლოა. დიდი ხანია სახლიდან ვეღარ გადის. ვინ ვიყავი და ვინ ვარ? მიწავა და სიკვდილი ნეტა მოუკვდე. რამდენ ხალხს ფათო ხმე. არ ვიყო რა. უკვე წამლებიც აღარ აქვს. 2010 წელს შეწყვეტილი 30 ლარიანი დახმარება ერთი თვის წინ აღუდგინეს. დახმარების შეწყვეტამდე კი, როგორც თავად ამბობს, თანხას არასრულად უხდიდნენ. 30 ლარი ცხოვლობ, სწორედაც ის 30 ლარი, 30 მოალითი ტაბლეტი მომივა და მთელი თვე მეყობა და უმტკივნეულოდ გაცილებული ვიქნები, ატირებული არ ვიქნები. მას შემდეგ, რაც თავისი გასაჭირის შესახებ პირველად მცხეთა-მთიანეთის საინფორმაციო ცენტრს უამბო, დაურეკეს და უსაყვედურეს. რათა მომბო, რათა ვცქვიო? რატო თქვიო, გითხრა? ო, რატო მიჩივლე, იქ ლიბერბანკიდან თუ სადღაციდან დარეკეს თუ ხელი? მარტოხელა მოხუც ელექტროენერგია 8 თვის განმავლობაში არ ჰქონდა. მხოლოდ 2 დღის წინ, მისი პრობლემის მედიაში გაჩქების შემდეგ ჩაურთეს. კვირა შამიწეს შუქი, 8 თვის შუქი არ ამქონდა. სოფლის რწმუნებული ამბობს, რომ მოხუც დახმარება სწორედ მისი ინიციატივით აღუდგინეს. ჩვენ რაც შეგვიძლია ყველა ის შეგვიძლია გენს. რაც შეგვიძლია და მთელი ინეს და ამღეობაც. მე ამ დღეში არ უნდა ვიყო. ნინო ქმოსტელს არც ვაუჩერით კუთვნილი შეშამი უღია. წვნიან სადილს ნატრობს და დღეს ძირითადად ტახტზე, რადიოს მოსმენაში ატარებს.